მოგესალმებით ძვირფას ოტელე მაყურებლებო, თქვენს წინაშია სიტყვების თამაში და ნება მიბოძეთ მოვიწვიოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები. ხოთ, მობრძანდით. გამორჩეული სტუმრები ყავს. ხედავთ, ქალბატონი თავისუფლება, ბატონი ელვისი და ქალბატონი მიმი. ძვირფას ოტელე მაყურებლებო, ხიარული განწყობა გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ მიმის თვალებზე ცრემლი არ შრება. მაინც თქვენი დანახვა ყოველთვის კარგ ხასიათზე გვაყენებს ძვირფასო მიმებო, მსახიობებო, ადამიანებო, რომლებსაც მოგაქვთ ჩვენთვის სიხარული და ხელოვნება და სახიერება. ქალბატონო, თავისუფლება. თქვენ ჯერ წაგეხვედით პარიზიდან, მე რამდენად მახსოვს, პარიზ მარგი კადრად და თქვენი თავი აჩუქა ნიუ-იორკს. და ყველა ნიუ-იორკში ჩამსვლელი ადამიანი ხედავს თქვენს ბრწყინვალებას, თქვენს თავისუფლებას, რომელიც იზიდოთ. და ეხლა თქვენ ჩამოხვედით საქართველოში. თუ თქვენ ამერიკაში ვერ მიდიხართ, თქვენ მოდიხართ ჩვენ. ჩვენ მოდიხართ. გაიცანეთ ქალბატონი თავისუფლება იგივე სოფო ლობჟანიძე. მადლობა. მადლობა თქვენ რომ ჩვენთან ხართ. ჩვენი მეორე მონაწილე, ბატონი ელვისი, ელვისი სტრაფით გაჩნდა საქართველოში, იგივე გიორგი ედიშერაშვილი. და ჩვენი მესამე მონაწილე მოთამაშე ქალბატონი მიმი იგივე ანა საბო. მინდა გითხოთ, ისტვან საბო არის თქვენი ნათესავი? ნეტა იყოს. ნეტა იყოს. მიყვართ მისი შემოქმედება. რა თქმა უნდა, ძალიან მიყვარს და მგონი კარგი მოგვარე ხავთ. გადასარე, არ უნდა შევარცხვინო და ესე ვცდილობ. ნახოთ, ნახოთ. ნახოთ. ამ თემაში არ ვიცი, მაგრამ ისე ვცდილობ. იმიტომ რომ ეხა პროფესიაში არ ვარ. სიტყვა მანდამაინც თქვენი საქმე არ არის. რამეს შემოგთავაზებთ? აი სიტყვა რომ დაიწერება, ცადოთ მისი ამეთყელება სხეულის ენაზე? ცადოთ. მიმიკის ენაზე? ჩემს სახეზე მიმიკას ნაკლებად ნახოთ. მიმიკრია, ჯვარი დაკავრობას. წესები იცით, ქალბატონო მიმი? მე მგონი კი. სირედაც მიმოვიხილოთ წესები პირველი რაუნდისა. პირველი რაუნდი. წესები ასეთი გვაქვს პირველ რაუნდში. ჩვენ ვთქვათ, ვარიგებთ 7 ასობგერას მაგიდაზე. თითოეულ თქვენთაგანთან გადმოდივართ ორი დამატებითი ასობგერი. თითოეულ ასობგერას აქვს თავისი ღირებულება, გამოჩნდება თქვენს ეკრანებზე ამ ასობგერების ღირებულება და უნდა შექმნათ სიტყვა, რაც შეიძლება მაღალი ღირებულების. ანუ თქვენ უცნაური შრომა გიწევთ. შექმნათ სიტყვები. ეს თქვენი პირდაპირი მოვალეობა არა. მე ვფიქრობ, რომ როგორც მსახიობებს ეს აკრძალულიც უნდა გქონდეთ. საუბარი მეტყველება, რადგან ამ დროს იკარგება მიმიკა, მაგრამ დღეს ვთამაშობთ სიტყვებით. ხ ბონუს ო ბონუს ჟ გ ს აი ეს არის ის, რაც დარიგდა და ახლა ქალბატონ თავისუფლებასთან გადავდივარ ორი დამატებითი ასო ქერით. გრინ კარტებზე რა ხდება? მოემზადოთ ქალბატონო სოფო, წამზომით ჩაირთო. არი ასეთი სიტყვა მოვიდა. აი შეცვლა შემიძლია ხო? ვერა, უკვე გამოგზავნილია. გვაქვს ვერსია? ერთი ასო მოგეწონათ, დანარჩენი ბონუსები იყო, მაგრამ კარგია, საინტერესო. როგორ იმაყოფილი ხართ? მე დიდი ქულა ქონდა და დიდი დიდქულიანი ასო გამოიყენეთ. ასო ბგერა. კი. როგორია ქართული სიტყვებით თამაში? ქალბატონო თამაში. ძნელი. საკმაოდ. მე მიჭირს ყოველ შემთხვევაში. აი მა ამ სიტყვას ხომ ვერ გააკეთებთ მიმიკით. ვერა. ვერა, ვერა ხით. ბატონო ელვის, თქვენ საუბრობთ საერთოდ? თუ მღერით მართლა? საუბრობთ. და გიტარაზე უკრავს. სინამდვილეში უკრავთ გიტარაზე? კი. ფანდურით. ელვისი ფანდურით. საქართველოში ვაჩვენოთ მაყურებელს გიორგი წამზომით ჩაირთო. Thank you.
გაიგზავნეთ. დროა მოიწურა. ხო, უბრალოდ შრიფტით რომ გადავწერა, ჟი არ ვიცოდი და. ბანო ელვის, თქვენ ყველაფერი გეპატიებით, თქვენ ლეგენდა ბრძანდებით. ანაც მომწონს სახელი, მიმიც მომწონს და საბოც მომწონს გვარი, რომელით მოგმართოთ, მიმი საბო. გადავა. ანა მიმი საბო. ანა მიმი საბო, საბო ანა მიმი, ანა. გადაწყვეტს. გადასარევია. იქნება მომივიდა. არ მომცეთ საბობი, საბობი. სიტყვის საბობი. ინებეთ ორი პარათი. მოემზადოთ ანა მიმი საბო. წამზომი ჩაირთო. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. გვაქვს ვერსიები. გალბათონ თავისუფლება ვიწყებთ თქვენგან ტაქტიკურ თამაშს. ახლა მივადგეთ იმ ეტაპს, სადაც მნიშვნელოვანი ხდება ის, რაც არის გამოსახული ჩვენს მონიტორებზე და ჩვენს მონიტორებზე გამოსახულია 100 ლარი, საიდანაც გვეჭრება ავტომატურად 5 ლარი და ჩვენ შეგვიძლია ეს ფსონი გავზარდოთ 10 ლარამდე. როგორ ვაფასებ? 5 ლარი დავტოვა? შეგიძლიათ 5 ლარი. კარგი, მაშინ მე დავტოვა. მინიმალური ფსონი. მინიმალური ფსონი. ბატონ ელვის მინიმალური მე არ მაქვს. ბატონ ელვის აქვს მინიმალური ანა მიმისაბო? 10 ლარი შეიძლება. კი, როგორ შეიძლება? მაშინ მეც უნდა გავზარდო? კი, შეგიძლიათ. მე ბეთიშები. აა, თქვენ ეთიშებით. კარგად მიხვედრი ხართ თამაშის ტაქტიკულ ნაწილში. რაჭველი კი ვარ, რაჭველი თავისუფლების კანდიდატება, მაგრამ მაინც. თქვენ, გიორგი? მეც ვეთიშებით. თქვენც ეთიშებით. თქვენ ავტომატურად გამარჯვებული ხართ, რადგან გამოეთიშნენ ისინი და თქვენ 10 ლარი თქვით. და შეიძლება სიტყვა გავიგოთ რა ქონდა. სიტყვა ჯერ თქვენი ვთქვათ. ვაიმე. როტო არის? შემი ყუა. ყუა. პურის ყუა. ეს ნაწილი გიყვარდათ ბავშვობაში? იყო დიდი დიდი ბრძოლა ხოლმე. ბავშვობაში გაერგრეთ წოდებული გარბუშკა. გარბუშკა პორე. კი, ყუა. ჟოლოც შეიძლება. ჟოლოც შეიძლება და ბატონო, ჩემი სიტყვა იყო ჟოლო. ჟოლო და ვერ ტექნიკურად ვერ შეძელი სამის დაწერა. თქვენ შემთხვევაში მე მქონდა ეგეთი ვარიანტი გჟეჟოს. იმიტომ რომ ორი ჟი. ბატონო ელვის თქვენთან. და თქვენი სიტყვა. გამარჯვებული სიტყვა. კურსი. თქვენ ლარის კურსის მომხრე ხართ და მისი გაძლიერების და მისი სიმყარის. რა საკურელია სიტუაცია ასეთია. ანა მიმისაბოს აქვს 100 ლარი, ელვის გიორგი პრესლის აქვს 95 და კალბატონ სოფიო თავისუფლებას 95 ლარი ასევე. აგძელებს თამაშს. პირველი რაუნდის მეორე დარიგება და ასობგერებია მაგიდაზე ი ვ ჯ შ ი ბონუსი. ბონუსი. ბონუსის ამბავი იცით ხომ? ნებისმიერი ასობგერა შეიძლება ჩაჯდეს მის ადგილზე. მაგრამ არ იქნება, არ იქნება ქულა. ელვის მოემზადოთ ელვის წამზომი ჩაირთო. ელვისის ვერსია. შვენიერია, ბატონო ელვის, შვენიერია. ორ ზღვას შუა კავკასიის ხედი და კითხვა ვინმის ბებერგულში ლახვრად მაჩნია. როგორ მოგწოდ საქართველო? ჩვენი ყובה, ჩვენი სამზარეულო, ჩვენი კულტურა, ჩვენი ანბანი, რომელიც მნიშვნელოვანი. Yes, yes, my friend. Always, always. Always ელვის. ბატონო ელვის. გახსოვდეთ always, ბატონო ელვის. კალბატონო საბო მოემზადოთ წამზომი ჩაირთო.
ჩავარს? აა, კაი. ვაიმე. Всё, там уже. ვერსიას ვხედავ. გამოგზავნოთ. თქვენ ხედავთ ისაც გამოგგზავნოთ? მე? არა. არა, ჩვენ ხედავთ. და სოფო. სოფო. სოფიო. სოფი. სოფი, სოფია. რაც ნიშნავს სამოვედრო სიბრძნეს. სიბრძნეს, ანუ თავისუფლება და სიბრძნე. როგორ არის დაკავშირებული თქვენთან ერთიანად? ანუ წარმოიდგინეთ, რომ აი შეიძლება წეშმარიტება და წეშმარიტებამ გაგათავისუფლოთ თქვენ როგორც ახლა. ანუ ეს ორივე ელემენტი, ორივე მნიშვნელოვანი რამ თქვენშია გაერთიანებული ხალბატონო თავისუფლება. მოვემზადოთ წამზომი ჩაირთ. ხედავთ. მადლობა. დრო ამოიწურა გვაქვს ვერსია, სამი ვერსია გვაქვს და ბატონო გიორგი ელვის პრესლი იწყებს ტაქტიკურ თამაშს, სადაც 10 ლარია მინიმალური ფსონი, მაქსიმალური 20 ლარი, მისი გადაწყვეტილება. 20 ლარი. 20 ლარი თქვა ბატონმა პრესლიმ. პრესავს. რა შეიძლება რა ეგრევე გამოვიდეს? შეიძლება, შეიძლება. და რამდენს დაუკრება? 10 ლარს. холод. Хо. Арабо. Калбатоно თავისუფლება? მეც ცოტი რო ჩამოვიდე, არ შეიძლება თუ და შეიძლება. ანუ თქვენი სიტყვა თუ უკეთესი იქნება, მაშინ 22. 22 არის, 20 არის მაქსიმუმი. 20 ჩამოვედი მაშინ. 20 20 40. რა შვები? 50 ლარი დევს მაგიდაზე, გავარკვევთ ვინ მოიგო ეს 50 ლარი. მოდი გამოთიშულთა სიტყვით დავიწყოთ. მე ვხედავ ვის ჰიბა. ვისი დაწერა გსურდათ? და მე უნგრული სიტყვა ხომ არ არის? კი, კი, რაღაც რა წამიღო. აი, ვინდა და 7 დამეწერა. 7, მშვენიერია. ხო, და მე რაღაცა შეიძლება მოგეგოთ კიდეც. მართლა? კი, კი. 7 შეიძლება რომ დაგეწერათ, ეგეც შეიძლება და მე მგონი. 7-ეულით შეიძლება და. სამწუხაროდ. ამგონი. აა, ხო, ვერ დაწერეთ ქალბატონო თავისუფლება. თქვენ რა დაწერეთ? შიში. სად შიში, სად თავისუფლება? რატომ? რატომ იკეთებთ? ანუ მომიგო. 6 გულიანია შიში. და ელვის რამდენი? ელვისმა დაწერა ძალიან უცნაური სიტყვა თავი შვილები. ელვისის. და მოიგო 125 ლარი გაუხდა გიორგი ედიშერაშვილს, იგივე ელვის პრესლის. 100 ლარი აქვს. ესე ჩუმათარი. 100 ლარი აქვს. ანა იშტვან საბოს. და თავისუფლება 75 ლარზე. ესეთი ასე თქო. ესეთი კეთილი. ხვედრი აქვს თავისუფლება. კეთილი ვარ. მესამე დარიგება. ნახო მე ვაკუთო. ა ლ ე ალეკო. ა მ ი ი საკუთარ სახელებსაც არ ვართ. მაგალითად ალეკოს. ორი ბარათი თქვენ. მოვემზადოთ. წამზომი ჩაირთ. წურა გვაქვს თქვენი ვერსია. ზოგადად კიდევ ერთხელ შეგახსენებთ თამაშის დაწყების წინ თქვით, ბრუნვაშიც შეიძლება სიტყვის ჩაწერა თუ გვაქვს ამის შესაძლებლობა, საამისო ასობგერები. მოთხრობით ბრუნვაში, მაგალითად წოდებითში, ნათესაობითში, მიცემითში და ასე შემდეგ. თავისუფლების ჯერია. თავისუფლებას სულს ისე მოსწყურდავით. დაჭრილ ირმების გუნდს წყარო ანკარა დროშები ჩქარა. მოემზადოთ წამზომი ჩაირთ.
დრო ამოიწურა. გვაქვს თავისუფლების ვერსიაც. როგორ შეგუეთ და თამაშს? უბრალოდ თანხამელევა და გულიც წდება ხო? გადაცემიდან წასვლა მალე მომიწევს, ამიტომ. რამე სასარგებლო ხომ არ გაქვთ? რამე ხო არ გინდათ რა თქვა? ჯერა. სიტყვაში გამოსვლა ხო არ გაქვს? არა, ჯერა. კარგით. ანუ ელვის თქვენ ჯერია. მოემზადოთ წამზომი ჩაირთ. მოიწურა. ეხლა რა ხდება? 125 ლარი აქვს ელვის, მიმის აქვს 100, 75 თავისუფლებას. იზრდება ფსონები, მიმი 20 ლარია მინიმალური, 30 შუალედური და არსებობს კიდევ ვაბანკი. ვაბანკის ღირებულება არის 55 ლარი. რა სამბობთ თქვენი გადაწყვეტილება? მოდი ვაბანკი. ბოშური რამე ხომ არ გაქვთ შემთხვევით? ბოშურიც კი. აი თქვენი ბოშური ნაწილი გეურაგეუნა. საერთოდ ფუნებიდან და ასე რომ მეამბოხესული. მეამბოხესული, რას გეუნებათ? ვაბანკს. აი იყოს. ვაბანკი? ვაბანკზე წავიდა მეამბოხე მიმი. რაღაც თქონდა იყოს. ამ კარგით იყოს მაშინ ვაბანკი. ვაბანკის ორი ვაბანკი ბატონო ელვის. ორი ვაბანკი. ოდივარ მეც ვაბანკზე. ბატონო? მეც ვაბანკზე. სამი ვაბანკი. თქვენი სიტყვა გითხარით? ბადალი. ბადალი. თქვენ არ ყავთ ბადალი. და მე შეიძლება დაგეწერათ ბადალმა. ბადალმა. ბადალი. ნახეთ როგორი სიტყვა ქართული სიტყვა დადო. ანამინისა ბომ. მაგარია. კენი სიტყვა თავისუფლება? მელია. მელია, კუდა გრძელია. ფაქტარ. ა, მქონდა სხვა თქვა, როგორც ვერ მიხვდი. ელამია იყო მანდ ვარიანტები. თუ არ ვცდები. აა, კი. ბატონო ელვის? მელია. იგივე მელია. არ მოგვიგო? სიტყვები გამო მელია. გამო მელია და დაიწერა ორჯერ მელია და მოიგო 250 ლარით. მოგვიგო? უშვენიერესმა ანამიმი საბომ ვტოვებთ დროზე ადრე ქალბატონო თავისუფლება. მაგრამ ქალბატონო სოფო წარმატებებს გისურვებთ თქვენ პირველ ყოვლისა თქვენ საქმიანობაში რა საქმე. მადლობთ. დაიმახსოვრეთ ეს ხალხი სადაც შეგხვდებათ ეთამაშეთ სიტყვებით ჩემბატონო. დიდი მადლობა თავისუფლებას ჩვენ შევხვდებით ელვის გიორგი ედიშერაშვილს პრესლისას და ქალბატონ მიმიანა საბო გამარჯვებულს. მეორე რაუნდში. მეგობრებო, მეორე რაუნდი მიმი საბოსთან და გიორგი ელვის პრესლისთან. უხდება ქართული სახელი უხდება მაგალითად. ჩემ ბატონო. ან ელვის ედიშერაშვილი როგორია? თავისი პეცი. თავისი ამბავე. როგორი ქართული სიტყვები დაიდო? აბა. რა ქვია? აბდალიო კი არა და რა ქვია? დილემა კი არა და ბადალი, ბადალი. ბადალი, ბადალი. ბადალი. იცვლება წესები. ჩქარდება დრო. 40 წამის ნაცვლად 30 წამი გვაქვს. 900 გრამი დაზეიდება ერთდროულად წერთ. ვაიმე. თუ თანაბარ ქულიანი სიტყვა მოვა მაგალითად შვილები. ხო. ან რაღაცა შეიძლება სხვა სიტყვა იყოს, მაგრამ თანაბარი ქულები კონდეს, იგებს ის, ვინც ცოტათი უფრო ადრე აგზავნის ამ სიტყვას. მაგრამ დროს ენიჭება მნიშვნელობა. სულ გვაქვს 30 წამი სიტყვის შესაქმნელად, მზადო არ და ასობგერებია მაგიდაზე ც მ ბ ჩ ა ნ ე ი რ. აი ეს ასობგერები აისახება ახლა თქვენთან მონიტორებზე ყურადღებით. მოვემზადოთ წამზომი ჩაირთო.
მეწა. დრო ამოიწურა. ავტომატური ფსონებია 30-30 ლარი იჭრება პირდაპირ. რატო? 60 ლარი დევს მაგიდელზე და ვისაც მეტი მაღალკულიანი სიტყვა იქნება ის მოიგებს. მასთან გადავა 60 ლარი. ხო, მაგრამ ეხლა უნდა გავხსნათ ეს სიტყვა და გავიგოთ ვის უფრო კარგი სიტყვა აქვს. აა თქვენი სიტყვა? ანცი. ანცი, გეძახდენ ესე ბავშვობაში? გადასარევი ჩემო ბატონო. ელვის, რა ხდება ჩვენ თავს? ჩემი სიტყვა იყო ჟატი. მეორედ მოვიდა თქვენგან ჟ. აიტი ასომოდის ჯიუტად. მე ვიტყოდი ჟიუტად. ჟ. უნდა ეს ჟატი და ნახე მე ვიკებდი. ხო? საშიშ ზონაში ხარ ახლა. საშიშ ზონაში ნიშნავს რომ ბოლო შანსია. ვაგრძელებთ თამაშს გიორგისთან და ანასთან ერთად. გიორგი არის საშიშ ზონაში. ელვის, თქვენი ცხოვრება ასეთია, სულ საშიშ ზონაზე და ბაწარზე და ბეწვზე იარეთ და ამიტომაც იყო თქვენი სახელი და არის ასეთი პოპულარული და უკვდავი დღემდე. ჯობია იმღეროთ. რაღაცა მიმიკები მინდა, რაღაცა გვინდა. სამსახიობო სტატო, მაგრამ ძნელია თან სიტყვებით ითამაშო და თან სხვა რაღაცები არა. ამიტომ ახმას არ ამოვიღებ, დაველოდები თქვენს სიტყვებს. ასობგერები მაგიდაზე. ო კ ა ვ შ ხ ლღ ხ უ მოემზადოთ. წამზომი ჩაირთო. ზგან ელვის ესე იგი ჯერ სიტყვას არ გეკითხებით, გეუბნებით რომ საშიშ ზონაში ხარ და ის 20 ლარი საწყალობელიც მოგვეჭრა სამწუხაროდ. ასევე თქვენგანაც 20 ლარი მოიჭრა, აქტევს ახლა ვირტუალური 40 ლარი. ანა იშტვან თქვენ შორის იყო აღმართული კედელი და როგორ აღიმართა საგრძნობთ იმ კედელს, აი რა ქვია ამ კედელს? როგორ კეთდება ეს კედელი? გვაჩვენეთ. არ იმტრევა? ნახოთ, შედგა მათ შორის საუბარი ჟესტების ენაზე და ეს კედელი უნდა დაინგრეს ის, რაც აშენდათ კოლეგებს შორის და ნახოთ. საშიშ ზონაშია გიორგი, სიტყვას ხსნით მარჯვნიდან თქვენი სიტყვა. შავო. შავო, ყორანო. შავო, შაშვო. შპედის წერა, შაშვო და ასე შემდეგ. და თქვენი სიტყვა? შუ. გიყვართ შუ? გადასარევი. გადასარევი. შუს აქვს 6 ქულა, შავოს აქვს 10 ქულა და 300 ლარი. უპრეცედენტო გამარჯვებაა. მართლა? უპრეცედენტო დიდი თანხა გაქვთ და მე გეუბნებით დასრულეთ დარწმუნებით რომ თქვენ მიიღებთ მონაწილეობას ფინალურ თამაშებში. თქვენ კიდევ ერთხელ შევხვდებით on grimis garaşe სავარაუდოდ, იმიტომ რომ სხვებს არ ექნებათ. ანიმატაც გაუკეთოთ გრიმები. მე მგონი ელვისმაც რაღაც დიდი მადლობა ელვის თამაშისთვის და ახლა ელვისის თანდასწრებით უნდა შევთავაზო ანას დიახ სუპერფინალი მესამე რაუნდი სადაც 1000 ლარს იგებენ ხოლმე უბრალოდ 20 წამია 30-ის ნაცვლად და 900 ობგერიდან უმაღლესი ქულების მქონე სიტყვა უნდა ამოიცნოთ ძალიან რთულია არა ეს აი ეს მე რომ გეთანხმებით ახლა ძალიან უსინდისო უნდა ვიყოროთ დაგაძალოთ და მოგაწონოთ სუპერფინალი იმიტომ რომ კარგი და მნიშვნელოვანი გამარჯვებით ხართ წარმოდგენილი ჩვენს თამაშში გილოცავთ ანა დიდი მადლობა თქვენ წარმატებებს გისურვებთ ორივეს თქვენს პროფესიულ საქმიანობაში და მომავალ შეხვედრამდე, მომავალ სიტყვების თამაშამდე ზვიფასო მეგობრებო.